ვგრძნობთ და დღეს ვაკეთებთ, როგორც უკვე ვხვდებით, PES 2017-ის განხილვას. PES 2017 გამოსულია 2016 წელს, ძალიან კარგია PES 2017, გირჩევთ რომ იყიდოთ. ძალიან კარგი თამაშია და რავი. მოდით დავიწყოთ PES 2017-ის განხილვა. აი, აქ ინიესტას ხედავთ, რაკიტიჩს, ნეიმარს, მესის. ძალიან დახვეწილია, აი აბა ხედავთ აქ ეხლა აი მესის გოლს ძალიან კარგად გაიტანა. და რავი, მოკლედ ძალიან კარგი თამაშია, გირჩევთ რომ იყიდოთ და რავი, აი სუარესის გოლი. ფეხბურთელები ძალიან დახვეწილია, ყველა ფეხბურთელი ყველას გავს. თან ძალიან აი ნეიმარი და მე ინიესტას დარტყმა ცხრიანი. აი ძალიან გავს ყველა ფეხბურთელი, ალბათ ხედავთ პიკეც და ყველა. მოკლედ აი აქ ეხლა მეკარეები ძალიან დახვეწილია, როგორც ხედავთ, აი ძალიან მაგარი თამაშია, ძალიან. აი კიდევ გავაკეთებთ FIFA 17-ის მიმოხილვას გავაკეთებ სადღაც ერთ საათში. მალე გავაკეთებ. და რავი, კარგი თამაშია, გირჩევთ რომ იყიდოთ. და რავი, გავაგრძელოთ, მოდი მიმოხილვა. აქ ეხლა არის ბარსელონა, არსენალი და რაღაცეები, მოკლედ. აი იქით არსენალი. ხედავთ ბარსას. ეს ხა ბარსაზეა გაკეთებული, ბარსას მთავარ იმაზე. აი ნეიმარი როგორ გავს? ძალიან გავს. ეს ვიდეო ჩემი გაკეთებული არ არის, როგორ ხედავთ, აი ჩემი გაკეთებული არაა ეს ვიდეო და რავი. მოკლედ არა ჩემი გაკეთებული ეს ვიდეო. რა, მოდი გავაგრძელოთ თამაში. აი ეს ეხა ბარსას ის არის შემადგენლობა. აი ბარსას და იქით რაღაც გუნდია. სახელი არ ვიცი. რავი, მე მგონი არც არ გუნდი რაღაც Ultimate Team-ი რაღაცა. ხო და რავი. აი ინიესტა და რაღაც ისა კარიერა კიდევ ძალიან მაგარი. აი არა ეს სხვა რაღაცა, ჩემი კარიერა რომ არის, ანუ PES 2017-ის კარიერა ძალიან მაგარი იქნება. ონლაინში რო ჩართოთ, ეს მაგრა იხალისებთ და რავი, კარგი თამაშია, გირჩევთ იყიდოთ და გაერთოთ. ვისაც PES 2016 აქვს, ეხლა არ იძახოს მე PES 2016 მაქვს, რაში მჭირდება PES 2017-იო. ნუ ამბობ, ანუ PES 2016 ძალიან ბევრჯერ ჯობია PES 2017. აი ხედავ ალბათ, აი PES 2017-ში ესეთი კარგი რაღაცეები არ არის, არც გრაფიკა არ აქვს კარგი, რა თქმა უნდა, არა, კარგი გრაფიკა აქვს, მაგრამ ეს გრაფიკა ბევრჯერ ჯობია. გოლები, მეკარეები, ფინტები, ყველაფერი. ყველაფერი ძალიან მაგარი აქვს. აი სკილი და რაღაც ფინტები, მესის ტატუები PES 2016-დან აქვს უკვე. თუ არ ვცდები, კი, PES 2016-დან აქვს მესის ტატუები და რავი, აქაც აქვს ტატუები ყველას, ვინც ტატუები აქვს, ჩვეულებრივად უჩანს. მესისაც კი და ყველას, მოკლედ. მოკლედ, ძალიან კარგი თამაშია, გირჩევთ იყიდოთ და რავი, ეს იყო ჩვენი მიმოხილვა PES 2017-ის, PES 2017 უკვე გამოსულია Xbox 360-ზე, Xbox One-ზე, PlayStation 3-ზე და ასევე PlayStation 4-ზე. მოკლედ, ეს იყო ჩვენი ვიდეო და მოდი ვნახვამდის. მოდი დავასრულოთ ვიდეო, ნახვამდის. აბა ნახვამდის.